სამწუხარო შეგარაღებული თვალითაც ჩანს, რომ მოსახლეობის მნიშვნელოვან ჯგუფებში ჭარბალიანობა გახდა კონკრეტული პრობლემა. ეკონომიკური გუნდი ეროვნულ ბანკთან ერთად მუშაობს ამ ტიპის დოკუმენტზე, სადაც რა თქმა უნდა საფინანსო სექტორის და საბანკო სექტორის ჩართულობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. მაქვს იმის მოლოდინი, რომ აღნიშნული ახალი თანამშრომლების დამკვიდრების შემდეგ ჩვენ შევძლებთ მნიშვნელოვან წილად გავაკეთოთ პრევენცია, რომ მომავალში ეს პრობლემა არ დადგეს. დოკუმენტი მოიცავს სრულად მთელ ფინანსურ სექტორს, როგორც მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, ასევე ბანკებს, საკრედიტო კავშირებს და თითოეულ ორგანიზაციას, რომელიც დღეს რეგულაციის ქვეშ არის. მე ვფიქრობ, რომ მაისის თვეში აუცილებლად უნდა შევიდეს აღნიშნული რეგულაცია ზალაში. ეს არის კონკრეტულად კონკრეტული გაიდლაინები, სადაც დაფიქსირებული არის შესაბამისი ზღვრები, რომლის მიხედვითაც უნდა მოხდეს სესხის მიწოდება, რომელიც დამოკიდებულია ადამიანის განკარგვად შემოსავალზე, რომ დავაწესო ზღვარები, რომლის მიხედვითაც კონკრეტული განკარგვა და შემოსავლის შემთხვევაში პროცენტის და ძირითანხის მომსახურება არ უნდა აღემატებოდეს გარკვეულ ზღვარს.